გამარჯობა ყველას, ეს დარიო რადიოა. მე თორნიკე ვერიშვილი ვარ და აგერ ბატონი რეზო ჩანტვაძე ერთად ვართ დღეს ეთერში და ესე მოვიფიქრეთ, ესე გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ არ ვიცი რა დავარქვა, საუბრები მთასწორობაზე, მით უმეტეს რომ საქართველო არის ძალიან დიდარი ტრადიციის ქვეყანა მთასწორობის მხრივ, უამრავი არის მოსაგონარი, უამრავი არის მოსაყოლი. მეც და რეზოც მეტნაკლებად პიროვნულად შეხებული ვართ ამ საქმეს, შეიძლება თქვას, რომ გვივლია მთაში. გაცილებით უფრო დიდი და გამოცდილი მთასწორებიც არსებობენ და რა ვიცი, აი ეს ყველაფერი გვინდა რომ რაღაცნაირად რამდენადაც მოვახერხებთ პარასკევობით 7 საათზე, აი ესე ვილაპარაკოთ. პარალელურად ეს დაიდება ხოლმე ჩვენი ყოველკვირ პროგრამაში, დარიო რადიოში და სურვილს შეიძლება ჩვენს არქივში ნახოს. მოკლედ ჩვენი თემა არის მთასწორობა. და ეს გადაცემა, მე ესე ვფიქრობ, მე რეზო თავისა სიტყვის არ არის ჩვენი გადაცემა, ან ჩემი და რეზოსის ავტორო, ეს არის ჩვენი ყველასი, მე ვგულისხმობ მთასწორობის თემს. ძალიან იმედი მაქვს, რომ ჩვენი მეგობრები შემოგვიერთდებიან კითხვებით, სურვილებით, შეკვეთებით და პირდაპირ მონაწილეობით. და ჩაფიქრებული გვაქვს ისე, რომ მომავალ ჩვენ შეხვედრებში, როცა მოვახერხებთ, მონაწილეობა მიიღოს ხოლმე სხვადასხვა ხალხმა, არსებულმა საყვარელმა ჩვენმა მეგობრებმა, მთასწორებმა და გავიხსენოთ ერთად ის გახსენებათ შეგვიძლია. და მოგიყვეთ ვილაპარაკოთ მთასწორობაზე ერთად. გამარჯობა თოკა, მივესალმები ჩვენ რადიო მსმენელებს, ხო, ესე შეიძლება. რადიო მსმენელებს, ხო, ესე დავარქვათ, ხო. ნუ აი მე და თოკამ გადაწყვიტა უფრო სწორედ ჩვენ ვილაპარაკეთ ამაზე, რამდენიმე დღე გუშინაც ვილაპარაკეთ და გადავწყვიტეთ რომ ვილაპარაკოთ მთასწორობაზე. ვილაპარაკოთ მთასწორობაზე არა მარტო როგორც სპორტზე, მთასწორობაზე როგორც ცხოვრების წესზე, მთასწორობაზე როგორც იმ რაღაც საოცარ ურთიერთობებზე, ექსპედიციებზე, რომელიც სავსე იყო დრამატიზმითაც, კომიზმითაც და რაც თავარია ურთიერთგატანით და ძალიან დიდი სიყვარულით. ეხლა გუშინ შევარჩიეთ ეს თემა თოკა, ხო? გვინდა დავიწყოთ 1983 წლის პამირის ექსპედიციით და თუ რატომ აი ამ ექსპედიციით მე ასეთი მოსაზრება მაქვს, რომ წინა სხვა დიდი და არაჩვეულებრივად წარმატებული ექსპედიციებისგან განსხვავებით ეს ექსპედიცია იყო ახალი ეტაპის დასაწყისი ქართულ ალპინიზმში. ახალი ეტაპის იმდენად, რამდენადაც აქ უკვე მთელი ეს შემადგენლობაც და უფროსობაც, ასე ვთქვათ რა, ექსპედიციის უფროსობაც იყო ახალგაზრდების, ანუ იმ თაობის, რომელსაც უნდა გაეგრძელებინა მერე ქართული ალპინიზმი. რეზო, უკეთესად გადაწყვეტინებ ერთი, ვინც იცის და ვინც ჩვენ წრეშია, იმათ გასაგებია, მაგრამ აი ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ იყო ესეთი ექსპედიცია, პირობითად რა, მართლა ეს ერქვა, გივი ქართულიშვილის ექსპედიცია. რომელიც იყო, არ ვიცი, მოვლენა ქართულ ალპინიზმში, მანამდე, აი რეზო ხამოს 93 წელს, მანამდე იყო მთელი რიგი, სერია წარმატებული ექსპედიციების, ეს ხალხი გახდა ჩემპიონები, გაიარეს საეტაპო ასვლები. და აი მოხდა სწორედ ის, რასაც რეზო ამბობდა, იმიტომ რომ თაობათა ცვლა უნდა დაწყებულიყო და 83 წელი იყო სწორედ გამდატეხი, აი ეს ჯიგიტის ზუგავდის სარკის გამლელები ფაქტიურად ვეღარ მონაწილეობდნენ იმ დროს, ნაწილი უფრო სწორედ, გივი თითო როგორც ექსპედიციის მეთაური იმ წელს სწორედ არ იყო მეთაურად, იყო რომა გიუტაშვილი და აი მოხდა ის, რასაც რეზო ამბობს, იწყებოდა თაობების ცვლა. ხო, იწყებოდა თაობების ცვლა და ეს სიტყვები მინდა ესე გავაგრძელო, მე უკვე გაივლის ძალიან ბევრი ხანი თოკა და 2010-ში თუ 2011-ში გერმანიაში გოგი ჭელიძესთან საუბარში, გოგისთან ვიყავი სტუმრად და ლაპარაკი იყო გერმანულ ალპინიზმზე, ლაპარაკი იყო ქართულ ალპინიზმზე და გოგიმ თქვა ესეთი სიტყვები რა, რომ არა 1984 წლის უშბის ტრაგედია, დღეს ქართული ალპინიზმი იქნებოდა გერმანული ალპინიზმის დონეზე და შეიძლება უფრო მაღლაც და ეს მართლა საოცარი ტრაგედია მოხდა ზუსტად 1 წლის მერე 93-ის
ალბათ მაგაზე ცალკე ვილაპარაკოთ ერთმანეთთან შემოსულ. ხო, ცალკეა სალაპარაკო, აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ის ხალხი 84-ში რუჟბის ექსპედიციის, მაგრამ ეხლა 83-ში ერთადერთი ძველი თაობის ასე ვთქვათ წარმომადგენელი იყო რომა გიუტაშვილი და იცით რომა გიუტაშვილის სახელი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქართულ ალპინისტში თუნდაც იმიტომ რომ რომა გიუტაშვილმა დაასრულა ქართველი მთასვლელების ოცნება იმ თაობის აი 50-იანი 60-იანი 70-იანი წლების და რომა გიუტაშვილი არის პირველი ქართველი მთასვლელი ვინც ევერესტზე ავიდა. ამით ჩემთვისაც ლეგენდარული კაცია რეზო იმიტომ რომ რომა გიუტაშვილი არის არ ვიცი ლეგენდაა მართლა იმიტომ რომ დაწყებული იმით რომ უვლია მიხეილ ხერგიანთან და ბოლოს დაასრულა მართლაც უჯბაზე ავიდა უკვე კაი ხნის იყო და 83 წელს როცა ჯერ კიდე ყველაფერი წესრიგში იყო რომა გიუტაშვილი იყო ჩვენი ხელმძღვანელი იმ ექსპედიციაში და მინდა აქვე ვისარგებლო და დავეთანხმო გოგი ჭელიძეს ისე აზვირთდა ქართული თასვლობის პროგრესი ირაკლი გელდიაშვილი არის ალბათ აი გამორჩეული ფიგურა მაგაში იმიტომ რომ ახალგაზრდა ხო დევით ახნიშვილი ირაკლი დატოვახსენე იმიტომ რომ ახალგაზრდებს უფრო უვლიდა და მწვრთნელობდა და აი ეს ჩვენი შემდეგი თაობა მთლიანად შეიძლება ითქვას რომ ირაკლის საყვანილია თაში და აი ეს ყველაფერი ხდებოდა და რომ არა 84 წელი მართლაც ალბათ ძალიან სერიოზული წესვლა იქნებოდა უკაცრავად გაწყვეტილებს სულ მაგრამ ამ ტონში უნდა წარიმართოს კიდევაც ეს გადაცემა ნუ რომა თვითონ თავისთავად ეხა რომა ჩვენი მეგობარია და ძალიან ახლო მეგობარია რომა და უამრავი დრო გვაქვს ერთად გატარებული მთაშიც, ბარშიც, თბილისშიც და ნუ არ დამავიწყდება რომა საერთოდ რუსულენოვანია, რუსული სკოლა არ დამთავრებული. ხო, მოსკოვში ცხოვრობს, კი. მოსკოვში ცხოვრობს უკვე კაი ხანია და მე მახსოვს რომა აი 14 აპრილის გამოსვლებზე, ყველასთვის ცნობილი 14 აპრილის გამოსვლებზე, როდესაც სკანდირებდა დაზრასტუით გრუზინსკი язык. მაგრამ რომა მაგარი კაცია, ძალიან მაგარი კაცია, ძალიან საყვარელი. კარგი სპეციალისტი, თავისი ფიზიკოსია რომა, ძალიან ბევრი წლები მუშაობდა მოსკოვის რომელიღაც ინსტიტუტში, ფიზიკის ინსტიტუტში და სხვათა შორის პედაგოგიურ მოღვაწეობასაც ეწეოდა თბილისში და ნუ ალპინისტში მისი დამსახურება ხო განუზომელია ჩატენი აქვს გაკეთებული მიშა ხერგიანთან ერთად ბოლო ყველაფერს რო თავი დავანებოთ ოღონდ არ მახსოვს ეგ ჯიგიძეც არის ჯიგიძე იყო თუ არა არ მახსოვს რა ვერ ვიტყვი ზუგვანძე რო იყო ვიცი ნამდვილად იყო და სწორედ რომა იყო 83 წლის ექსპედიციის ხელმძღვანელი ხო და მას ასე მოკლედ 83 წლის ექსპედიცია დაიწყო ისე რომ ნუ ეს განაცხადი გაკეთდა სამხრეთ დასავლეთის პამირში მდებარე წვერვალია ესეთი კედელი არის 600 ესე ქვია მას ეს არის მომიჯნავე არის გვერდზე არის აი სწორედ ის ცნობილი ზუგვანძის სარკე იქ არის ენგელსის პიკი რომელიც თქვენ და დათო 85-ში გაიარეთ ენგელსის პიკის 6-იანი აი ამ ენგელსის პიკის ფონზე გვაქვს გადაღებული თოკა აი სურათი რაღაც ძალიან კარგი და ლამაზი სურათი აი საბაზო ბანაკში ვახო კოლხინაში აუცილებლად დავდებ მაგ სურათს ჩვენ Facebook გვერდზე აი ამ გადაცემის კომენტარში იმიტომ რომ მართლაც ესეთ სურათია და დანანე მე მგონი მე და შენა ვართ გონი თამაზ შარაშერიძე კიდე ცოცხლები იმ თელი პირამიდი და რომელიც იქნება და ვახო ხო ვახო კოკა აღარ არის დევი აღარ არის და დათიკო კობახიძეს აღარ მოკლედ დაიწყო ეს ისე რომ აი ჩვენი ექსპედიციის უცვლელი ლიდერი და ხელმძღვანელი კივი ქართველიშვილი დაინიშნა მაშინ ახალ თანამდებობაზე ასე თქვა საერო თანამდებობაზე მინისტრის მოადგილე იყო მას არ ეცალა და ერთ-ერთი ასეთი შეხვედრის წინ მან მითხრა დამავალა რომ ექსპედიციის ესეთი მომზადება უნდა გავაკეთო მე საბომიდგენელი მოულოდნელი იყო ხა ეს იყო
მითხრა ყველაფერი ამას დაგიწერ, ვისთან უნდა მიხვიდე, სად უნდა მიხვიდე, რა უნდა გააკეთო. ექსპედიციის მომზადება არის ეს ცალკე ექსპედიცია. ექსპედიციის მომზადება არ ვიცი, შეიძლება სანამ გააგრძელებ, მინდა ერთი რამე თქვა, რა რომ აი როდესაც თქვა რომ ალპინიზმი, ეხლა ალპინიზმი არ არის სპორტი, არ არის შეჯიბრი. ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის არასოდეს არ იყო. მაშინ იყო უბრალოდ ფორმა ქონდა ესეთი, რომ სხვანაირად დაფინანსება ექსპედიციის გამორიცხული იყო საბჭოთა კავშირის დროს და ჩემპიონატში ვიღებდით მონაწილეობას. და ეხლაც კიდეც რა, ეხლა მგონია რომ საზოგადოებრივ არასოდეს არ იყო შეჯიბრი, მაგრამ აი სპორტული ელემენტი, ეს ექსტრიმი, აი ჩემთვის ეგეც არ არის ალპინიზმი. არასოდეს არ მქონდა სურვილი, რომ ვიღაცისთვის მეჯობნავ, თქვათ, მეჯერ ავწეულიყავი ან უფრო ეს რაღაცა აი ის არის სწორედ რასაც რეზო ყვება. დაწყებული ექსპედიციის მომზადებაზე უფრო ხალისობდი ალბათ, ვიდრე შეიძლება კონკრეტულ ფიზიკურ რაღაცა სპორტულ წარმატებაზე. იმ ურთიერთობაზე, იმ ცხოვრებაზე, იმ ერთად გატარებულ დღეებზე და როგორც კი იწყებოდა ეს რაღაცა სპორტული ეს ცხადია, ეს არის. გინდა რაღაცა შენი თავი გამოცადო, მაგრამ მე მგონია ჩვენი ალპინიზმი ყოველ შემთხვევაში ის ეხლა ესე აღარ არის. თითო დადია. მე მაგალითად მარტო თაში წასვლა ნამდვილად არ მინდა. არანაირი სურვილი არ მაქვს, ესე იგი იქ რაღაცა ისა თუ გვერდზე არ არის რეზოსნაირი კაცი, ანუ ის ხალხი რომელიც ჩვენ გარშემო არის, არავითარი გემო ჩემთვის ამას არ ააგდა. აი სწორედ ამას ყვება ეხლა, ამას ყვება, იმიტომ ვიტყებთ ესე შორიდან, რომ გონია რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი იმისა, რასაც ქართული ალპინიზმი. ალბათ, თოკა, ეხლა მე ისევ გივით დავიწყებ რა. გივის ალბათ ორი გადაცემა არ ეყოფა გივიზე საუბარს, მაგრამ მოკლედ ვიტყვი. მოკლედ, აი მასთან კაბინეტში, ამ ახალი მინისტრის მოადგილის კაბინეტში, მან მომცა ასე დარიგებები და დარიგება მდგომარეობდა ძალიან მოკლე დარიგება იყო და მითხრა ესეთი რაღაცა, რომ დაივიწყე სიტყვა არა. დაივიწყე სიტყვა არ დამხვდა, დაივიწყე სიტყვა არ იყო, დაივიწყე სიტყვა მერე გავაკეთებ, დაივიწყე სიტყვა ეგ შეუძლებელია. ყველაფერი კეთდება, ყველაფერი უნდა გააკეთო. ეხლა რაში კიდე ერთი გახსოვს, თუ გახსოვს რომ მაგის შემოტანილი ტერმინი იყო, რომ საქმეზე რომ გაგზავნიან, უნდა ჩააცემენტო და ისე მოხვიდე. ეხლა შეიძლება ახალმა თაობამ არ იცის, ეს არის 93 წელი, ეს არის გაგანია საბჭოთა კავშირი, საბჭოთა კავშირში რა ნერვები ჯდებოდა ამ ექსპედიციის მომზადება. ეს იყო უამრავი სარეკომენდაციო წერილი. სარეკომენდაციო წერილი უნდა მიიღო კომკავშირის ცეკადან, პარტიის ცეკადან, პროფკავშირიდან, არ ვიცი 1000 რაღაცა სხვა მაიმუნობა და ოხრობა. უნდა ესე იგი ეს წერილები გაგეგზავნა ტაჯიკეთის კომკავშირის ცეკაში, უნდა გაგეგზავნა ტაჯიკეთის პარტიის ცეკაში. აქ ცალკე მოსალაპარაკებელი იყო უკვე სამოქალაქო ავიაციასთან და ვერტმფრენების დაჯავშნასთან. გარდა ამისა, შენ თუ გახსოვს, ჩვენ მიქონდა ხელმოწერილი და ბეჭედ დარწმული სპორტ კომიტეტის ბლანკები, სადაც ვაწყობდით ხოლმე წერილებს რა, ხან ვის მიმართავდით, ხან ვის რომ გვეშოვა ჩვეულებრივი, ხან საჭმელი, ხან სასველი, ხან ტანსაცმელი. და საჭმელი რაღაცა დელიკატესები კეთდებოდა აქედან, აი რაღაცა ხიზილალა, რაღაც ისეთი დელიკატები, რაც სჭირდებოდა მთაში დაუშვათ ასვლის დროს. ამას სჭირდებოდა წარმოგიდგენია ცეკავშირის დირექტორთან მიწერილი წერილებით, მე იმ ცეკავშირის დირექტორი, რომელიც მის დღემში არ იყო თავის ადგილზე, იმისი ლოდინი და იმისი გამოჭერა და იმისი ისა. ცალკე, აი მიუხედავად იმისა, რომ ეს სპორტული ექსპედიცია იყო, ასე ვთქვათ, ხო? ესე იგი, ის ტანსაცმელი, სპორტული ტანსაცმელი, რაც მთაში გჭირდებოდა, ხო, დაუშვათ იგივე ბოტასები, ისინი რა ქვია, სამთო ფერსაცმელები, ამას გვაძლევდა სპორტ კომიტეტის საწყობი, რომელთანაც უნდა დაგელაგებინა ურთიერთობა, რაღაცა მოლაპარაკებოდი, რაღაც 2 წვილი დაგეტოვებინა, მერე 4 წვილი გამოგეტანა და ნუ მოკლედ მთელი ეს მაშინ მე მგონი ნუგზარ ებრალიძე იყო სპორტ კომიტეტის თუ სწორედ მახსოვს, აღარ მახსოვს, ეხლა მოკლედ მთელი არა, მეცაც გეტყვი მაგ სპორტ კომიტეტის ამბავს,
ნუ ყველა მისის რომ თაში მე ექიმი ვარ და ასე თქვა სულ ამბობ რომ მე თასვლელი, არა უფრო თასვლელების ექიმი ვარ, აუცილებლად საჭირო არის ნარკოტიკის წაღება და მაშინ სლავა ისა რა ქვია მეტრეველი იყო. მოადგილე იყო. არა, ჩოგბურთელი ალიკა მეტრეველი იყო. მოადგილე. მეტრეველი ალპინიზმი ხო და შევითან ეს განაცხადი იმაზე რა ქვია პრომედოლზე კაცი გაგიჟდა. პრომედოლიო რატომ მიგაგთო და დაუძახა სპორტ კომიტეტის ექიმს ასე ვთქვათ, არ მინდა გარდაცვლილია ნუკლი გონგაზე, რომელსაც მითხრა რომ რადგინაოს პრომედოლიო მე ვაგერ კალათბურთელებს დავყვები და ცხოვრებაში პრომედოლი არ წავედი. ხო რა. მე უთხარ, ხო, ისა რა ქვია, ნუ უთხარი ბატონო ალიკმეთი, ნუ კაი პრომედოლი თუ არ იქნება, მე იქ რო ჩავალთ მარიხუანას პლანს ავიღებთ მეთქი და მაგაზე სულ გაგიჟდა. ხო და ნუ საფთიაქო სამართლოდან იყო პრომედოლი, სპირტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სპირტი კიდე რაში მჭირდებოდა ძირითადად ეხლა ამ თანამედროვე ახალგაზრდებმა არიციან ეს სპირტი ძირითადად საჭირო იყო პილოტებისთვის, ვერტფრენის პილოტებისთვის, რომლებიც სპირტის გარეშე არანაირ გაფრენას არ აკეთებდნენ. არა, კიდე ერთი მინდა ვთქვა, სპირტისგან უსინდისოდ ვაზავებდი წყალში და ვარქმევდით ამას ჭაჭას და ეს იყო ვალუტა. ვალუტა იყო სასაგრების გასაკეთებელად. მაგ ჭაჭამ გვიშველა მე იმ წელს დუშანბედან ავიაბილეთების შოუნაში. სპანტაშუს. ესე აწყობილი როგორც ეხლა ეს ყველაფერი მაშინ არის. ხო, მაღაზიაში ვერ წახვიდოდი და ვერ იყიდიდი, რამდენი ფულიც არ უნდა ქონოდა რა. კი, ფული მაშინ ყოველ შემთხვევაში ფული იყო. ფული ექსპედიცია ფინანსდებოდა და კარგადაც ფინანსდებოდა, ნაწილი გადარიცხვით, ნაწილი ხელზე გვეძლეოდა კეში და ეს საკმაოდ გვეხმარებოდა ეს ფულიც და ეს ის. ხო, მაგრამ ფულად მაგრამ შოვნა იყო საჭირო, კიდე ჩალენჯი. ძნელი იყო, რამდენადაც ძნელი იყო ამ რაღაცეების მომზადება, იმდენად ადვილდებოდა მერე საბჭოთა ურთიერთობების წყალობით რა. ეგრე იყო ნამდვილად. ხო, ნუ მოკლედ ეხლა ეს ეტაპი რაში მდგომარეობდა, რომ იმ წელს პირველად მოდიოდნენ მოიერიშე ჯგუფში იყვნენ ირაკლი გელდიაშვილი, დევით არხნიშვილი, თამაშ არაშენიძე, ჯემალ ქელეხსაშვილი, დათიკო კობახიძე, ხო. დანარჩენი დამხმარე ჯგუფში, რომელსაც ასევე არანაკლებ კარგი ასულები აქვს იქ გაკეთებული, იყვნენ კოკა ჯავახია, გივი გიგაური, შენ ჩემო თორნიკე, დათო ჩანტლაძე, ბერსონა ბერიძე ქუთაისიდან, იქვე ჩვენ და სასიხარულო და იმათ იყო სპორტული არმიის ჯგუფი იყო მთასვლელების სპორტულის, ლოვა სარქისოვის, ბიჭები იყვნენ, ხო, ფრიდონ ჯოხაძე, ნემსი წვერიძე და ასე შემდეგ, რაც გარკვეულწილად ძალიან მოგვეხმარა იქ თვითონ ექსპედიციის დროს. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ეს ექსპედიცია მოკლებული არ იყო დრამატულ სიტუაციებს, თუნდაც გოგი ჭელიძის ფილტვების შეშუპებით, რომელიც მერე თექნის უკმარისობით გართულდა, მის ევაკუაციას ძალიან დიდი ენერგია და დიდი გოგი ფაქტიურად სკიბზე გადაურჩა იქ მაშინ. კი, გადაურჩა ძალიან მოგვეხმარნენ ჩვენი ტაჯიკი მეგობარი მუჰამედ ნასირი, რომელიც იყო აი ამ სოფელში მივიწყებულ სადღაც აი მაშინ რო არის შესანიშნავს ვიდეოში ვეტა ნიგძე რასპალოჟენი პასირიდი ნიშტო რასპალოჟენი ხო ეს თვითონ ეს ადგილი ჩვენი ექსპედიციის ადგილი სადაც ჩვენ ვიყავით საბაზო ბანაკი იყო ერთი ნახევარი დღის სავალზე პეანჯის ნაპირებიდან აი პეანჯის მხარეს იყო უკვე ავღანეთი აი აქ სადაც ჩვენი საბაზო ბანაკის გზა იწყებოდა იმ სოფლიდან იდგა სასაზღვრო ჯარი საკმაოდ ხო ეხლა რა მოხდა კიდე ამ იმასთან დაკავშირებით ისევ თქვათ რომ გაქანებული ომი იყო ავღანეთში ეს ზონა ის სამხედრო ზონა თითოეულებოდა და ძალიან დიდხანს კეთდებოდა საშვებით ან პიროვნულად ჩემი გაკეთებულია ეს საშვები
აი აქ დავდიოდი სასაზღვრო ნაწილში და აქედან ვაკეთებდით ეს მთელი ამ იმისი რა ქვია მონაწილეების ბიოგრაფიები და ასე შემდეგ და სურათები და მთელი ამბები და მე მივიღეთ როგორც იქნა სხვათა შორის ექსპედიციაში წასვლამდე რამოდენიმე დღით ადრე მოგვივიდა ეს საშვები, იმიტომ რომ საშვები არ მოხსოვდა შეიძლება ექსპედიცია ჩაშლილი. არა, ჩაიშლებოდა ნამდვილად. ნამდვილად ჩაიშლებოდა, არავინ არ შეგუშვებდა. მე ის მოხდა რომ კი ჩვენ ვერტფრენებით დავეშვით საბაზო ბანაკში, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი ბარგის იყო ამოსატანი სოფლიდან მე. პროდუქტები და ჩვენმა ვახო კოლხიდაშვილმა ნარჩი მოუგო აი ამ ნაწილის უფროს ვერტფრენი. ეს მე კარგად ვასწავლე, იმიტომ რომ არა ვერტფრენი კი არ მოუგო მარტო ეზო, სამხედრო ვერტფრენი მოუგო და მე მახსოვს მოსკოველი ექსპედიციის ესე გაგიჟებული სახეები, როდესაც ნუ ეცი გრუზინიო იძახდნენ, იმიტომ რომ აი ამ რაკეტებით აღჭურვილ აი მართლა სამხედრო ვერტფრენს იბისკინო ხრები და ჩვენი ზურგჩანთები არ მოქონდა და მე მგონი იქიდან პირდაპირ მიფრინავდნენ ავღანეთში სამხედრო დავალების შესასრულებლად. გზად შემოიარეს, ასე ვთქვა. ხო და აი ჩემო თოკა აი სწორედ ფორმირდებოდა ის ჯგუფი, რომელსაც მომავალში უნდა სერიოზული ასვლები გაეკეთებინა და აი ყოველი დღე იქ იყო არ მახსოვს რომ დღე გაეცდინა ირაკლი გილდიაშვილს იყო კლდეზე მეცადინეობები თუ გახსოვთ იქ ჩვენი ბანაკის პირას უზარმაზარი კლდე იყო ისეთი რა ქვია სკალადრომი ასე ვთქვათ ხო და ძალიან კარგად გახსოვთ იმიტომ რომ ერთ-ერთ ვარჯიშზე ირაკლის თანხმობით მაშინ ეს უთოკოცოცვა საერთოდ არ იყო ეგეთი რამე რა და ასე უკაცრავად ამ სიტყვაზე შევეტენე ამ კლდეზე აბსოლუტურად უთუკოთ მე არასოდეს არ ვიყავი ხა რაღაც ექსტრა კლასის მცოცავი და რაღაცა ისეთ ძნელ იმაზე შევედი და გავეჭხირე ესე შენ კარგად იცი რა მდგომარეობა ეს ვერძევით მიდივარ ვერც ქვევით მიდივარ და ერთი ნახევარი საათი ირაკლი ქვევით იდგა და მოწფინებით ესე იგი ყველა თითის მოძრაობას მიკონტროლებდა რომ იქიდან ჩამოვარდნილიყავი არ დავძვნილიყავი და ბოლოს როგორც იქნა გამიყვანა სამშვიდობოს მაგის ინსტრუქციები რომ ყოფილიყო დღესაც იმ კლდეზე ვიქნებოდი ჩაფრენილი ალბათ ხო და მე მასწავლე იმას პალოს ჩარტყმას ნუ რაღაცაზე მივდივარ მარშრუტზე და მე წინ მივდივარ და პალოს ურტყა ირაკლი არის ქვემოთ ჩემთან იმაში თოქში ჩაბმული და ნუ მე პალოს ურტყავ და ნუ მე მგონია რომ კარგად ჩავარწყი რაღაც ხმაც გაიქონდა ისიც რაღაცა და ნუ ირაკლი ხმა არ ამოვიდა და ესე ორი თითი დამოაძრო ეს ძალიან შემწვა ირაკლი მომეფერა, ნუ კაი, არაფერი. ხო და აი ეს იყო მთლიანად ექსპედიციის მომზადება მდგომარეობდა მაშინ რაში. ანუ საბაზო ბანაკიდან ნელ-ნელა უნდა აწეულიყო, ჯერ უნდა გაკეთებულიყო სააკლიმატიზაციო ასვლები, სააკლიმატიზაციო კეთდებოდა იქვე ახლო მდებარე მწვერვალებზე. ნუ მოგეხსენებათ პამირი სასიმაღლო ალპინიზმის ასე ვთქვათ ადგილია. მაღალი მთებია იქ შუათაშორის და აი უბრალოდ არ მახსოვს ეხლა მაგრამ აი პამირში როგორც ესე საბაზო ბანაკია ხოლმე 4000 დაესე და ხო და მე კედლის ძირში რასაც ვეძახით ეს 5000 რაღაცა იყო აი ამ 5000-მდე უნდა ყოფილიყო სააკლიმატიზაციო ასვლები გახმახო კარგი მწვერვალები იყო კაი ასვლების გაკეთება და მე ნელ-ნელა იწყებოდა ეტაპობრივად აი ამ საიერიშე ბანაკის მომზადება, სადაც უამრავი ბარგიც უნდა აგვეტანა, ასე ვთქვათ, ხო? საწვავი, საკვები, რა ვიცი ეს დამკვირვებლებისთვის მოწყობილი კარვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო და? ნუ ჩვენი ბანაკი რითი გამოირჩეოდა ახლა? გამოირჩეოდა საოცარი სტუმართმოყვარეობით, ხო? იქ ძალიან ბევრი ბანაკები იყო უკრაინელების, რუსების, ლენინგრადელების, უზბეკების, ასე ვთქვათ და რატომღაც სულ ყველა მოდიოდა ჩვენთან ჩაიზეს აღარ. გასაგებია რატომაც ალბათ, იმიტომ რომ გულითადაც, ხელგაშლილად და ქართულად ხვდებოდით სულ ყველას და ეს გრძელდება ალბათ დღესაც. ხო, ეხლა შეიძლება გაუკვირდეს ვიმეს, მაგრამ ესე იგი ქონდა სტუმრებისთვის ქონდა ვინოც, ქონდა გუდისხველიც და რა ვიცი 1000 ესეთი დელიკატესი რა, რომელიც მათ აკვირდებათ კიდევ.
სხვათა შორის სტუმართ მოყვარეობაში მე ერთადერთი ვინც იყვნენ უკრაინელები იყვნენ, რომლებმაც უკრაინულ ბორჟზე დაგვპატიჟეს. კი. არა საერთოდ ქართული ექსპედიცია სადაც იყო მით უმეტეს გივი ქართული შეგვიძლია შეიძლება თქვა რომ პარალელურად გივი გარდა იმისა რომ არის არაჩვეულებრივი თასვლელი გენიალური ორგანიზატორი მშენებელი არის ძალიან დიდი მზარეული და როდესაც გივი იყო ხოლმე იმ წელს ყოველთვის იყო რაღაცა განსაკუთრებული მენიუ და საჭმელი და ეს ტრადიციად მოყვებოდა და ჩვენ ვცდილობდით 93 წლის დროში არ დაგვეწია და იყო ნამდვილად იყო სტუმრებისთვის ძალიან ბევრი რამე. იმიტომაც ყველას უხაროდა ქართულ ექსპედიციასთან ახლოს გვერდზე ყოფნა. ხო და აი აქ ხდება სწორედ აი ამ კედელზე ასვლის წინ ხდება ესეთი დრამატული რამ რომ გოგი ჭელიძე სადღაც 5000 მეტრზე არიან ვართ აი ამ იმაზე რა ქვია სააკლიმატიზაციო ასვლაზე და ნუ გოგი შეიქმნა შეუძლოთ ასე თქვათ რა და მე მომიწია გოგის ჩამოყვანა ბანაკამდე ნუ ძალიან სუსტად იყო დავაწვინე კარავში გავსინჯე და ნუ ძალიან არ მომეწონა ფილტვები იმიტომ რომ ორივე მხარეს იყო ესეთი შეგუბებითი მოვლენები გივის სხვათა შორის თო ის გოგის რამოდენიმე წლის წინ ფილტვების ართება ქონდა ასევე პამირში ეს გამახსენდა რომ მას რაღაცა პრობლემა ქონდა ამასთან დაკავშირებით და იქვე დაუკავშირდი რაციით იმას რომას ნუ არ ვიცი აი გიჟებივით მოვარდნენ ერთ საათში რომა ჩამოვიდა ხო და რაღაც ნახოთ ეს გოგის ტრანსპორტირების თელი პერიპეტიები აი ერთი მომენტი ისიც იყო რომ უბრალოდ აი მახსოვს რომ ხელი აღარ იჭერდა რა და ზურგი აღარ იჭერდა მაგრამ ნუ შეუძლებელი იყო ხა ხوار გაუშვებდით იქ ხელს და ამიტომ აი დაძლებაზე რაღაც და არა ეგ ხაზი მინდა მაგას გაუსვა თოკა რომ ნუ მოკლედ რომა მეკითხება რა ვქნათ მე ვთხარი რომა მეთქი ხო ვერ ფრენი და ამინდი არ არის დაუკავშირდით ვერცენ მაგ ვთხარო ხვალ მე ვახსოვს ძალიან კარგად შენი ნათქვამეს ჩამეჭედა თავში რომ ყველაზე ესეთი გადარჩენის ის არის სიმაღლის დაკარგვა სასწრაფო დაკარგვა რომა მითხრა რომ ხვალ მე ვთხარი ხვალამდე გოგი მოკვდება მეთქი რა იმიტომ რომ აღმავალი ის ხონდა რა კლინიკური სურათის გაუარესე. ნუ მოკლედ გადავწყვეტე და ბანაკში ვიყავით, შენ იყავი მგონი, ხო? ცოტანი ვიყავით, იმიტომ რომ ცოტანი ვიყავით, იმიტომ რომ შენ მახსოვს რა ეს შემცვლელი არ იყო, როდესაც მოვდიოდით ფაქტიურად. ერთმანეთს კი ვენაცვლებოდით, მაგრამ ნუ არ იყო ხალხი და რა უნდა გვეცი. მე დაგვეწია ირაკლი დათიკო იმათ წერვალზე გაიგეს ეს და არ ვიცი რა სისწრაფით ჩამოვიდნენ ისინი წერვალიდან. ნუ წარმოუდგენელი სისწრაფე იყო, იმიტომ რომ შუაგზა ის პირველად გოგი თუ გახსოვს სახედარზე შევსვით, აი ტაჯიკმა ვიყვარნეს ეს ტაჯიკის სახედარი, ეგენი ძალიან მეგობრობდნენ ჩვენთან გახსოვს ეს ტაჯიკები. იგი არა ჩვეულებრივი ხალხი იყო. ახედარზეც ვერ შეჯდა ისე სუსტად იყო და ისე ცუდად იყო. ნუ მოკლედ მოვასწარით რა რაღაცნაირად ჩავიყვანეთ სოფელში და სოფელში დახვდა აი ეს ექიმი მუჰამედ ნაცივი რომელიც როგორი ექიმი იყო მე მინდა გითხრათ რა 50 კილომეტრის რადიუსში 50 კილომეტრის რადიუსში იყო ერთადერთი ექიმი რომელიც იყო ქირურგიც, თერაპევტიც, სტომატოლოგიც მეანის, არ ვიცი რა, ძალიან ისე აი უბრალოდ როგორ არის ზემსკი ვრაჩი რა და იყო არაჩვეულებრივი პიროვნება, ძალიან კაი პიროვნება იყო ეს მუჰამედი, რომელიც თავისი კოლხოზნიკით დახვდა იქა და მე და აი ეს მუჰამედი გავყევით გოგის რაღაც იქ რაიონული ცენტრი იყო კიდე იქ ერთი, იქ საავადმყოფოში მივიყვანეთ გოგი. ნუ სადაც გადაუღეს ფილტვები რენტგენოგრაფია გაუკეთეს და ნუ იყო ფილტვების ორქრივი ფილტვების ანთები. ხა მე უფლება არ მქონდა ეხა დავრჩენილიყავი გოგისთან, დავტოვეთ ბერსონა, თუ გახსოვს, ბერიძე. ეგ უკვე მე საბაზოში დავრჩიდა, ეგ უკვე შენიცი წვრილმანეთში რა. ბერსონა დავტოვეთ გოგისთან, ასე თქვათ, პატრონად და მე დავბრუნდი საბაზოში, იმიტომ რომ მზადდებოდა აი ეს თავარი ასვლა. მე გარეშე იქ არ შეიძლება ყოფნა ჯერ ეგერთი წინა ასulis წინა სამედიცინო შემოწმებაც უნდა გამეკეთებინა და
აი შენ რომ აღწნევა გიწევდა ხოლმე ნერვიულობას. ხო და მოკლედ დავტოვეთ იქა. მერე მოხდა მეორე რაღაც, აი უკვე ბიჭები გადიოდნენ რა იმ დილას ადრე საბაზო ბანაკიდან, მეც უნდა წავყოლოდი, მაგრამ ღამე ამიწია სიცხემ 40 გრადუსამდე და საშინელი ყელის ტკივილი ისეთი რომ ვერ ყლაპავდი რა და დევი შემოვიდა კარავში ჩემთან გარხნიშვილი და დევი მეტნაკლებად ერკვეოდა მედიცინაში ყველაზე მეტად მთელი იმიდან ექსპედიციიდან და მაშინ ახალი იყო ვიბრამიცინი ესეთი ანტიბიოტიკი ახალი შემოსული იყო კორონავირუს ხوارშველის შემთხვევით და მოკლედ დევი თავისი აი ეს წერვალზე წასაღები ვიბრამიცინი ამოიღო და დამიტოვა. ნუ მოკლედ ისე მოხდა შემოთოკა მერე თუ გახსოვს შენა ნუ ისეთი ტკივილი მქონდა ყელის რომ დგებოდი რომ ნერწყვი ჩამეყლაპა დაწოლილიც კი ვერ ყლაპავდი 40-41 სიცხე მქონდა. ხო და დილას როგორც კი ათენდა ეს სარკეში ნახე რაც მქონდა როგორც მქონდა და მქონდა საკლაპავის აბსესი უკანა კედლის აბსესი. ხო და ვინ იყო მშველელი და ჩავიყავე ჩემი დავასტერილე კორცანგი ისა და ეს ჩირგროვა გავიხსენი და ერთი ჩაის ჭიქა, ნუ ჩირკი მოვიცილე. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ანტიბიოტიკებით კი გავაგრძელე, მაგრამ იქ მოვიდა მე უკრაინის ნაკრების ექიმი მოვიდა და მითხრა რომ მეო მივხედაო აქო თქვენ ექსპედიცია თქვენო სასწრაფოდ უნდა ჩახვიდეო ქვევით. აი ეს ფიზიოლოგიური ჩასასვლელი იყავი, მაგრამ უბრალოდ ხო, და აი მოკლედ მომიწია ფრიდონ ჯოხაძე გამომყვა სკადან ჩვენი ფრიდონი ჩემ გასართობად და მე მთელი ხოროქში ყოფნის დროს მე ვართობდი ფრიდონს, იმიტომ რომ არ ლაპარაკობს საერთოდ ფრიდონი. თვისება მაგის. ხო, თვისება. მუნჯია. მოკლედ ჩავედი და ისე ამ მუჰამედ ნასირმა მიპატრონა და მიშველა, მაგრამ აი უკვე რომ ბრუნდებოდი, აი იქ მოვიდა დეპეშა დაგვხვდა რომ თქვენი მეგობარი გოგი ჭელიძე წევს რეანიმაციაში დუშანბეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში. ო, კოკამ ისა, რეზო სანამაზე გადახვალ, ერთი მინდა კიდე სამედიცინო ცოტა პიკანტური ისტორია ჩავაბატო, მაგას რა ხდებოდა, იმიტომ რომ ძირითადი გუნდი როცა გავდიოდა მარშრუტზე, ესე გამოვიდა უკვე აი გოგია წავიდა, შენ ესე იყავი ფაქტობრივად დამკვირვებელი წესით უნდა იყოს ორი კაცი მაინც რა და ისე გამოვიდა რომ დამკვირვებლებიც აღარ იყო და მე მარტო დამტოვეს დამკვირვებლად იმ ყიდვარზე და აი სწორედ გასვლის წინ აღმოჩნდა რომ ერთ-ერთ ახლა არ ვიტყვი სახელს რო არ ეწყიდოს აღმოჩნდა რომ რაღაც ისეთი სპეციფიური სატკივარი გამოუჩნდა ეთქვი ეგ არის მთასვლელების ასე ვთქვათ პროფესიული დაავადება ხო უკანა ტანის და იქ რაციაში გადავეცით რომ ბუასილი ქვია და რაციაში გადავეცით რომ აბუ სანთლები გვჭირდება სანთლები თქო რა და ეთქო არ დააზუსტა ვით ლაპარაკობდა და ვახო კოხიდაშვილი ამოვიდა მახსოვს თაფული რა ეს თემი დრეუნა იარო იქ სანავიქამდე ამოყავ და სანთლები კი მაგრამ რადგინოდა დესანთლები და ამოვიდა კელაპტრები რა აი კარავში დასანთები დიდი და მაგა ამოვიდა და იმას ისე შეეშინა გაიპარა იქიდან და თქვა რომ მე არაფერი არ მტიო იმას ეგონა რომ იმ სანთლებს გაუკეთებ ხო და ამ სანთლებს ხათრით უცბად მორჩა რა ესე იგი ხო და მორჩა და შენივრად იარა ის მარშრუტი კი ეს სანთლები დაგჭირდა საკავშირო ხო ეს გაგაწყვეტინეთ რომ შენ ყვებოდი სწორედ ახლა დეპეშა რომ ხო დეპეშა მივიღე რომ არის აი გოგი ჭელიძე წევს რესპუბლიკურ საავადმყოფოში რეანიმაციულ განყოფილებაში და ეს დეპეშა ანუ რაციაზე მოვიდა იქა და რაციის ეს ამბავი ჩამომიტანა კოკამ დამხტა სოფელში და საჭირო გახდა ჯერ ეგეთი დაკავშირება დუშანბეში და გაგვეგო საათ როგორ რომ საათ წევს და მე უნდა წავსულიყავი უკვე დუშანბეში გოგის ამბავზე და აი ეს მე და კოკა მივედით სადღაც წავსულიყავით და მივედით
აი ამ სასაზღვრო ჯარებში სხვათა შორის იქაც რაღაც პერიპეტიებით მოხვდი და ძალიან კარგად დახვდა იქ ვიღაცა ახალგაზრდა კაპიტანი იყო რატომღაც ხაზი ესმებოდა მართლა ეგრე იყო უკრაინელი იყო ის ბიჭი კიეველი მან დაგვაკავშირა ამ იმასთან რა ქვია დუშანბეს რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან რაციით გავიგეთ ეს ყველაფერი საწევს როგორც ეს დიაგნოზიც კი გავიგეთ თირკმლისწვავე უკმარისობით იწვა ხო და მე უკვე ეს არმიის სპორტული კლუბიდან მანქანა გამოგვიყეს ხოროგში ჩასასვლელად ხოროგიდან უნდა გადავფრენილიყავი დუშანბეში ну მოკლედ ისე მოხდა რომ მე გადავფრინდი დუშანბეში და აქ აი საოცარი ვახსოფელო რაში გახარ ხდება ესეთი რაღაცა რომ ну აი ესეთი ფისტასაცმელით ანუ მითი სვიტრით და წინდებით და ну ჯინსებით მივედი რესპუბლიკურ საავადმყოფოში ну ეხა იქ ესეთი ერთი მთლიანი შენობა არ არის корпуსები დგას რა ამისი და ну გადავწყვიტე რომ თავარ ექიმთან მეკითხა საწევს გოგი ამბავი ხო ну კოლეგა ვართ არ მაგრამ ხა კოლეგას არ ვგევარ რა ეხა 40 გრადუსი სიცხეა სვიტრით გაუპარსავი ასე ვთქვათ ну ჩუჩხიანი უნდა შევიდე მთავარ ექიმთან და ну ნახე ეს корпуსი ადმინისტრაციული შევედი მთავარ ექიმი აწერია დივანი ზის და დივანმა შემხედა ცოტა შეიჭმუხნა მკითხა ვინგნებავთ რუსულად მოთხარი მთავარ ექიმთან რომ ვიბრძანდებით მოთხარი ესე ქართული ექსპედიციის ექიმი ვარ და თუჩი სახე გაუნათდა და მიბრძანდითო არა კარი შეაღო რაღაცა უთხრა გამოვიდა და ну შევედი მე და ზის ესეთი შავგრემანი კარგად ჩასხმული კაცი არის თუ ძალიან მაღალი მაგრამ ესეთი ჯანიანი კაცი თავ გადაპარსული და მიყურებს რაღაც უცნაურად და მე დავიწყე ესე რუსულად რომ იცით მე ესე მეძებ გოგი ჭელიძეს ჩვენი მეგობარია მთასვლელი და რამდენიმე წამი გაჩვენებული და მე მეუნება ბიჭო გოგი აგურულს ეძებ შენ თურმე ეს არის რესპუბლიკური საავადმყოფოს მთავარი ექიმი რეზო კალანდაძე რომელმაც არ ვიცი ნუ აი ფას დაუდებელი წვლილი შეიტანა გოგის გადარჩენაში ერთი და კიდე არ შემილია არ აღნიშნო რომ მის გადარჩენაში ასევე დიდი წვლილი შეიტანა იყო ესეთი მესამე კურსელი გოგო რომელიც პრაქტიკაზე იყო ტაჯიკი ფარიზე ნიგმატზადე რომლის მამა იყო ტაჯიკეთის მწერალთა კავშირის თავმჯდომარე და მე დაკვირდით რომ არ ვიცი ეხლა მოვასწრებს თუ არა მოუყვე რატო მოხდა ეს და რანაირად მოხდა ფარიზეს და გოგის ესეთი ფარიზესგან და ფარიზეს მამისგან წარმოიდგინეთ ეს საბჭოთა კავშირის პერიოდში რესპუბლიკის მწერალთა კავშირის თავმჯდომარეს რა შესაძლებლობები აქვს არა ხო საოცარი იყო მაშინ წამლები ვერტფრენით ექიმის ჩამოყვანა გადაყვანა კონსულტაციები და ასე შემდეგ და ну აღმოჩნდა რომ აი ამ ფარიზეს მამას ყავდა უახლოესი მეგობარი ვინმე აგლაძე რომელთან ერთად ფრონტზე იყო ფრონტის მეგობარი იყო მერე მოხდა ისე რომ ეს აგლაძე რაღაცა უსიამოვნება ქონდა აქ ოჯახური თბილისში და ცოლთან ერთად გადაიყვანა ამ ნიგმატზადემ დუშანბეში ცხოვრობდა მის სართულზე და ყავდა შვილი გიორგი და აი ამ გიორგის სკოლის დამთავრების აღსანიშნავად აი ამ ნიგმატზადემ უყიდა მოტოციკლეტი და ეს ბიჭი ამ მოტოციკლეტზე დაიღუპა და ამ ოჯახს ჰქონდა საოცარი ესეთი სინდისის ქეჯნა და რო ნახეს რომ აი მოიყვანეს ქართველი და გიორგი გადაწყვიტეს მე ამ მამამ გითხრა თვითონ რომ მეო ალახმაო გამომიგზავნაო ესო რომ რაც ვერ გაუკეთე იმ გიორგისო უნდა გაუკეთო ამას აი ეგეთი ისტორია იყო და ეს ფარიზე ძალიან მეგობრობდა ჩემთან აგერ სურათები მაქვს ძალიან ბევრი მე ფარიზესი რომელიც სამავადმყოფოში არ მოცილებია გიორგის ფარიზე არ მოცილებია ну მე გოგის დედა ჩამოვიდა ძმა ჩამოვიდა მე ну გოგი გადმოიყვანეს თბილისში აქ მე ეხლა გოგის მე კიდე გაურთო და მოკლედ გოგის მე მოუწია გერმანიაში წასვლა თირკმლის გადანერგვა და ასე უნდა თქვა რომ გოგი ალბათ გოგი ჭელიძე ჩვენი მეგობარი აუცილებლად იქნება ჩვენი ერთ-ერთი გადაცემის
ხო, მონაწილე, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ძალიან კარგი მთასვლელი იყო, არაჩვეულებრივი ადამიანია და ძალიან საინტერესო ცხოვრებაც აქვს. ეხლა გერმანიაშია და ბევრი აქვს მოსაყოლი. 30 წელია გერმანიაშია, მისი მოქალაქეა, საკმაოდ წარმატებული მოქალაქეა. ყავს არაჩვეულებრივი შვილი გოგოები, რომლებიც ასევე ძალიან წარმატებულები არიან, სწავლობენ, მუშაობენ და ძალიან საამაყო ოჯახია, ქართული ოჯახი გერმანიაში, ასე თქვა და ჩემი შვილის მეზობლად არის გოგი, 15 წუთის სავალზე ცხოვრობს და ფაქტიურად რო ჩავდივარ ხოლმე ჩემ შვილთან, ფაქტიურად გოგის და მე გვაქვს ხოლმე ძალიან ესეთი ახლო ურთიერთობები, ამას წინა დათოც იყო იქა და მოკლედ ძალიან დიდი სიხარული იყო, აი იმ გოგის ნახვა ერთია და ფაქტიურად იმ გოგის რო ვნახავ და ვზივართ იქა ჩვენ ფაქტიურად გადავდივართ აი 93-ში და სამწაში როცა ყველა კარგად იყო და ყველა კარგად იყო და როცა ყველანი ასე ვიყავით, რა ვიცი. ხო, მოკლედ აი ეს ექსპედიცია იყო ესეთი დრამატული, ამავე დროს იყო ძალიან ბევრი კომიკური და სასესეთი იუმორი იყო, ფასდავ რაღაც ენით აუწერელი იუმორი იყო, თუნდაც თამაშ შარაშენიძის და ვახოს საჭადრაკო დუელები რა, და გარდა ამისა ეს თუ გახსოვს იმ საჭირო ჩამოვიდა ერთი გამეცინა და ისიც უკრაინელი საჭი, რომელიც დამკვირვებლად იყო წამოსული და ეხლა საჭს უნდა ელოლიავო და უნდა ეფერო და საჭმელი უკეთო და კოკა მოუგო კარჩი მორიგეობა და საკალი და მთელი დღე აკეთებდა სადილეს ბორშს და რაღაცები რასიზამ წაგებული ჩასაბარებელია ეგრე იყო ბოლოს ის მოუგეს რა ქვია რაღაც ბატიკები და რაღაცები კი არ გამოართოს მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესე გაუშვეს მე ეს საჭი რომელმაც სხვათაშორის ყველაზე კარგად შეაფასა ის ასვლა 93 წლის რა კი იმიტომ ჩვენი არა ობიექტურად შეაფასა ობიექტურად შეაფასა გოგი რავიდეთ ჩვენთვის ჩავითქვით რომ 45 წუთი გაგრძელდება ხოლმე ეს ესეთი წესად დავითქვით რაღაცნაირად ჩვენი ყოველკვირეული გადაცემა ახლა ბოლოსკენ მიდის და ერთი რამე მინდა ვთქვა როდესაც თქვი რომ ალპინიზმი ჩემთვის სპორტი არ არის და არც ეხლანდელი აი ეს რაღაცა რისკული რაღაცებიც არ არის ჩემთვის აი მინდა სწორედ გამოგეხმაურო და ესეთი მაგალითი მოვიყვანო არის შემთხვევები, როდესაც აი ევერესტზე მომხდარა, მაგალითად, როდესაც ცუდად ყოფი ადამიანი უნახიათ მარშრუტზე სხვებს და იმის გამო რომ არ დაკარგონ ასვლის შანსი, ასე ვთქვათ, გაუგრძელებიათ გზა და ის იქ დაუტოვებიათ. აი მე ჩემთვის ნამდვილ თასვლობაში ესეთი რამე გამორიცხულია რა. გოგა ერთი წამს ჩავდგა ერთი წამს. მიდი. აი სწორედ გოგი რომ მოყვავდა და ვერ მოყვავდა, 5 კაცს მოყვუნდა გოგი, ხო? რუსების უამრავი ბანაკი იყო, გამოეფინენ და გვაძლევდნენ რჩევა დარიგებას როგორც აგუგო. ერთმა ჭუას გვასწავლიდნენ, კი. ხო, ერთმა კაცმაც არ მოგვიყიდა ხელი გოგის. ერთმა კაცმაც რა. მათთვის იყო ნახევარი დღის დაკარგვა, მეტი სხვა. ხო, მაგრამ თავის გეგმების არევა იყო რა და ალპინიზმი არ არის ესეთი რამე, ჩემთვის რომ გეგმა და იქ აერიოს არ აერიოს. როცა აი მე ეგრე ვსწავლე ირაკლი გელდიაშვილისგან გივი ქართულიშვილისგან, თამაშ შარაშენიძესგან, დევით მურადისგან, ყველასგან რომ ალპინიზმი არის პირველ რიგში მოვლა პატრონობა სხვისი და სხვისთვის თავის გადადება ხალხი. წელი გივი ქართულიშვილის ექსპედიციამ იმის გამო რომ სამაშველო სამსახურში სამაშველო ოპერაციაში მიიღო მონაწილეობა თავის საკონკურსო ასვლაზე უარი თქვა. ეს არჩევანიც კი არ არის იმასთვის ვისაც მე მთასვლელს ვეძახ. აქ არ არის არჩევანი, ესე უნდა მოიქცე. ეს არის ნორმალური. რა ვიცი, აი ესეთი სერია დავიწყეთ და მე ესე გადავწყვეტე მე ჩემთვის რომ აი ჩვენი ეს გუნდი აი ეს გივი ექსპედიცია, გივი ქართველიშვილის ექსპედიცია მუშკეტერების რაზმი. ხო, ალბათ ეგრეა, ჩემთვის ოჯახია რა. ოჯახი იყო, ცხოვრობდი ამ ოჯახით რა. ჩემთვის საერთოდ ცხოვრება გაიყო თამდე და მთისმე. და მერე კიდე იყო ერთი ეტაპი 84 წლის მერე.
ამაზე ალბათ შემდეგ ვისაუბრებთ. ძალიან ხა თქვენ შეატყეთ, შეიძლება ცოტა ემოციურად არეულად ვილაპარაკეთ, მაგრამ ეს არის ემოციური სალაპარაკო. და ჩვენი მეგობრები მოგვიერთდებიან და ვეცდებით პარასკევი არ ჩავაგდოთ, შემდეგ პარასკევს შეგხვდებით. ალბათ ვინმე დაგვემატება, ვნახოთ წინასწარ გაგაგებინებთ, ვინც გვისმენდით, დიდი მადლობა. ერთადერთი თოკა რაზეც არ მინდა ხოლმე იმ წინა იმ პერიოდის სურათების ნახვა, ეს არის ჩემი წონა. მაგაში მე ჯობი ვარ ახლა რა, გაჯობე. ო და შენს სხვათაშორის იმ სურათებში, ნუ ისე ვართ რა. ტალიკ ბიჭები. ტალიკი არ ქვია, ნუ მოწუწმული კამფეტები ვითავართ. კაი, თოკა. აბა, შემდეგ პარასკევი ემოციური გამოსვლების იყო საუბრები და რა ვიცი, აბა თუ შევძლებთ გავაგრძელოთ თუნდაც ამ ექსპედიციაზე ცალკე 84 წლის უშბის ამბავის აუცილებლად სალაპარაკოა, აქ ბევრი ადამიანები ბევრი ადამიანები და ნუ რა ვიცი. სამწუხაროდ უფრო მეტი აღარ არის იმ პერიოდიდან ვიდრე დავუშვით. და მიეგოს უნდა პატივისცემა იმათაც და მათხსოვნასაც და ცალკე გადაცემა ალბათ კიდე, თუმცა თელ ამ გადაცემებს გივი ქართველიშვილი გაყვება აი ესე და 83 წლის ექსპედიციას ალბათ ეს დღეს ბოლო არ არის, კიდე ბევრჯერ გავიხსენებთ, იმიტომ რომ ბევრი რამე იქნება მოსახული 83 წლის ექსპედიციაზე, ეს რაც უსმად გაგვახსენდა ეგ. კაი თოკა, აბა დროებით. დიდი მადლობა, დროებით. აბა ჰე